უბრალოდ ვიტყვი, რომ ყველა ჩემ საქმესთან დაკავშირებით. ეხება რა ტიპის შუამავლობა რაზეც გააყერე ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია. ცებულებებთან დაკავშირებით. ანუ ყველა სიტყვა, რომლის ფუძეც იქნება სროლა, გამოიყენონ ჰაერში აგდება. ვინაიდან დაკავებას, რამზან. რატო არ მასწით საუბარი? იმიტომ რომ ეს არ ეხება მე ვარ ჩვეულებრივად ფსიქოლოგიურად მოძალა და იმიტომ რომ ჩემთვის გამოყოფილ დროში არც წინათ და არც ახლა არ მომეცით საუბრის უფლება. ჩემთვის გამოყოფილ დროს მე როგორც მინდა ისე წავმართავ. თუ მინდა უფლისთაოსანს მოვყვები, თუ მინდა მადრიდის რეალის შემადგენლობას ჩამოვცდე. თქვენ ბოლოს უნდა შეაჯამოთ და დაასწროთ ჩემ საქმეს ეხება და წაადგება თუ არა. გაგზავნით. არ შეიძლება ასე, იმიტომ რომ თრგუნავთ ასე, ისედაც ბრალდებულებს რთგუნავთ. შეიძლება ამ კონკრეტულმა სიტყვამ ჩვენი ცხოვრების ბედი გადაწყვიტოს და ამას თქვენ აწყვეტინებთ და არც დიდ საშუალებას დაამთავროთ. ჩემ საქმესთან დაკავშირებით მინდა მეთქვა. დაკავებას გაგზავნით. ფიქსებულობა რა ვიცი, პირველად სასამართლო. ხო და აი რატომ შეთანხმებული ვარ, რომ მაგ გარემოებასთან დაკავშირებით გაგზავნით, საკმარისია. გაგზავნით. ხელს.